Schön, klar. Du, klasse, wir können schon Platz nehmen. Ეხება ტრანსფერს, რომელიც ბიუჯეტით გათვალისწინებულია ქალაქ ფოთი მიიღებს ჩვეულებრივად, ასე ვთქვათ, გრაფიკით, რომელიც არსებობს. რაც შეეხება ინფრასტრუქტურული პროექტებისათვის არის მოთხოვნილი თანხა. ჩვენ მე დღეს ჩამოვედი ზუსტად იმიტომ, რომ შევისწავლოთ ეს პროექტები ადგილზე და შემდეგ რეგიონული განვითარების სამინისტროსთან ერთად მივიღებთ გადაწყვეტილებებს. თავისთავად ცხადია, რომ ფოთში გაგრძელდება ბევრი მშენებლობა და დაიწყება ახალი, მათ შორის ეს ეხება თეატრს, ეხება სტადიონს და ბევრი პრობლემას, რომელიც მნიშვნელოვანია ქალაქის გადაწყვეტილებებში. ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ფოთის მაჟორიტარი დეპუტატისთვის, რომ ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც იყო დაწყებული, შეჩერდა და რომელიც უნდა დასრულდეს, და ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია ფინანსთა მინისტრის ჩამოსვლა, რომ მან უშუალოდ ნახოს, რა ჭირდება ამ უნიკალურ და არაჩვეულებრივ ქალაქს. ეს არის საქართველოს ჭიშკარი, თავისი გეოსტრატეგიული მდებარეობით უნიკალური ქალაქი და ჭირდება ბუნებრივი მხარდაჭერა მთავრობის. ამიტომ პირადად ჩემი თხოვნა იყო ფინანსთა მინისტრის მიმართ, რომ მას უშუალოდ ენახა ეს მნიშვნელოვანი პროექტები, რომელიც მხარდაჭერას ითხოვს და წელს ჩვენ გვინდა, რომ დაეთყოს უკვე ამ ქალაქს ის ცვლილებები, რომელიც ახალმა ხელისუფლებამ მოიტანა.